დაგლოცოთ, გაგახაროთ და გაგაზიაროთ მაღალმა ღმერთმა. დღეს ვინა გესაუბროთ დღევანდელ წაკითხულ სახარებაზე. ძალიან საინტერესო სახარება იქნა წაკითხული დღეს წირვაზე. ერთ ქალაქშიო იყო ვინმე მსაჯული, ანუ მოსამართლე, ანუ ხელისუფალი, რომელსაც აი სახარებაში როგორ მოიხსენიება, ღმრთისა არ აეშინოდა და კაცთაგან არ არცხვენოდა. ანუ ღმერთის არ ეშინოდა და კაცის არ რცხვენოდაო. და ვინმე ერთი ქვრივი ცხოვრობდა იმ ქალაქში. და ქვრივი მივიდა მასთან, რათა სამართალი ეპოვა. თავის მოდავე ყავდა ქვრივს. რა თქმა უნდა, ეს მსაჯული არ იყო დაინტერესებული ქვრივის სამართლის ძიებით, არაფერს იგულებოდა მისგან და იმიტომ. მაგრამ ქვრივი არ ეშვებოდა. ბოლოს მსაჯულმა გადაწყვიტა, რომ ჯობია მოვიცილო ეს ქვრივი, მაწუხებს, მიუცე თავისი სამართალი, რაც სამართლით ეკუთვნის და გავუშვა და მეც დავისვენებო. ეს ჩემი სიტყვებით გადმოგცემთ სახარებას. და შემდგომ როგორ წერია, წაგიკითხავთ ბოლო მუხლს. დღევანდელ წაკითხული სახარებიდან. მიაქციეთ ყურადღება, რას ამბობსო სიცრუეს მსაჯულიო. რომ სამართალს ისიც კი აღასრულებს, თუ კი არ მოეშვები. ხოლო ღმერთმან არამე ყოსა შურისგება იქ რჩეულთა მისთა. ხოლო ღმერთი მით უმეტეს მოусმესო თავის რჩეულებსო და მიაგებს მათ სამართალსო. რომელი ღაღადებენ მისა დღე და ღამე, რომლებიც მის წინაშე ლოცულობენ და ევედრებიან სამართალსო. და სუგზელებას გამოიჩენს მათ ზედაო. და გეტყვი თქვენ, ყოს შურისგებაი მათთვის ადრე, ხოლო მორაივიდეს ზეკაცისაი. პოოსმია სარწმუნოება ქვეყანასა ზედა. და ბოლოს კითხვის ფორმით თავდება დღევანდელი სახარება, როდესაც მოვა ზეკაცისა იპოვის კი მორწმუნეებსო მიწაზეო. რატომ ასრულებს ამ კითხვით შეკითხვის ფორმით დღევანდელი სახარება რატო სრულდება? ზოგჯერ გონია ჩვენ რომ ღმერთისადმი რწმენა გამოიხატება, თქვათ, რაღაც პიჯვარი გადავიწერეთ, კარგია რომ პიჯვარი გადავიწერეთ. ღმერთისადმი რწმენა გამოიხატება, თქვათ, რაღაცას ვთხოვთ, მას ძლიერია, კი ბატონო. მაგრამ ღმერთისადმი რწმენა გამოიხატება მაშინ და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ვთხოვთ მას ზოგადად სიმართლეს და ჭეშმარიტებას, მაგრამ ვარწმობთ, რომ ვერ ვღებულობთ ამას და ამ დროს ვცდილობთ ჩერდებით, აი არ ვცდილობთ, რომ გავაგრძელოთ უფლისადმი ვედრება. თუ კი სიცრუის მსაჯული მოგცემს სამართალს, რომელიც არც აინტერესებს შენი სამართალი, თუ კი მას მუდმივად მიმართავ, შეუწყვეტელად მოითხოვ მისგან სამართალს. ყოლად მოწყალა ღმერთი მით უმეტეს. ასე რომ მეგობრებო, აი რატო არის მნიშვნელოვანი ეს სახარება? ზოგჯერ ხდება ხოლმე, რომ ადამიანები, აი ღვთისმიერი ადამიანები მოიხედავენ ირგვლივ და უიმედობაში ვარდებიან. და ამ უიმედობაში ჩავარდნას საფუძველი აქვს ძვირფასებო, იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც ღვთისმიერი ცხოვრებით ცხოვრობს, ადამიანმა, რომელსაც ამ სოფელში სულიერ სიბრძეს მიაღწია, ის არ შეიძლება იყოს ამ სოფელში ბედნიერი, იმიტომ რომ ხედავს უბედურებას, ხედავს ბოროტებას, ხედავს უზნეობას, ხედავს იმას, რომ მასა, უმრავლესობა, უბრალო უმრავლესობა კი არა, აბსოლუტური უმრავლესობა მიდრეკილი არის ამ მიწიერი ფიზიოლოგიური მოთხოვნილებების დასაკმაყოფილებლად და სრულებით არ აინტერესებს. არც ღვთის სამართალი, არც ზნეობა, არც მორალი, არც შვილების სიცოცხლე და ასე შემდგომ. და როდესაც ამას ვინმე ხედავს, აი ღვთისმიერი ადამიანი და ბრძენი ადამიანი, ის გარკვეულწილად ვარდება უიმედობაში. აი სწორედ ასეთ ადამიანებზია დღევანდელი სახარება, რომ არავითარ შემთხვევაში არ ჩავარდეთ უიმედობაში, რაც არ უნდა უიმედო მდგომარეობას ხედავდე ირგვლივ. თუ შენ ხედავ უიმედო მდგომარეობას ირგვლივ ძვირფასო, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მდგომარეობა უიმედოა. უბრალოდ შენ ხედავ ასე. და ერთი ასეთი იგავის დონეზე არის, ნუ არა რელიგიური არ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან დიდი სიბრძნე არის. ორი ბაყაყი ჩავარდა რძეში და იხრჩობოდნენ.
თავიდან ორივე ფეხებს აქნევდა იბრძოდნენ, მაგრამ შემდგომ ერთი დანებდა და დაიხრჩო. მეორე კი არ დანებდა და ბოლოს სიმაგრე იგრძნო ფეხებ ქვეშ. რატომ? იმიტომ რომ რძე ამდენი მოძრაობის შედეგად გადაიქცა კარაქად. მეგობრებო, ჩვენ ვხედავთ დღეს, რომ ქვეყანაშიც მძიმე მდგომარეობა არის. შეხედავდა ქვეყანა გაივსო უცხოელებით, ყველა თითქოს ხვდება იმას, რომ ხვალ ქართველი ეთნოსი უბრალოდ აღარ იარსებებს. ამოწყვე ხმას ვინც ამოიღებს, ამოწყვეტენ, გოგონებს მეძავება დაიყენებენ, ბიჭებს მოსამსახურებად. ეს არის ხვანდელი დღე ქართველის საქართველოში. და ყველა თითქოს გაჩუმებულია ყველა დიდი, პატარა, ჩინიანი, უჩინო ხარისხიანი, უხარისხო თითქოს გაჩერებულია. ხოლო ის ადამიანები, ვისაც გულით ტკივათ, უკვე თითქოს ფრთებით ჩამოყრას აპირებენ. აი სწორედ აქ არის თითოეული ჩვენთაგანის სარწმუნოება უნდა გამომჟღავდეს ჩემო ძვირფასებო, ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ, ერთმანეთი უნდა ვიპოვოთ და არ შეურგულდეთ ჩემო კარგებო. ჩვენ აუცილებლად გადავარჩენთ საქართველოს თანამედროვე საოცნებო შაჰ-აბასებისაგან. დალოცვილი გამყოფოთ მაღალმა ღმერთმა, მეგობრებო.